დონალდ ტრამპს შეერთებული შტატების იუსტიციის დეპარტამენტმა ბრალი წაუყენა 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგების გაუქმების მცდელობისთვის. ეს ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ აღძრული რიგით მესამე სისხლის სამართლის საქმეა იმ დროს, როცა იგი პრეზიდენტის თანამდებობის მეორე ვადით დაკავებას ცდილობს. საბრალდებო დასკვნა 45 გვერდიანია. 4 ძირითადი ბრალდება კი 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სისხლის სამართლის საქმე განსაკუთრებით მძიმეა, რადგან ტრამპს ბრალად ედება დემოკრატიის საფუძვლებზე თავდასხმა, რომელიც მიმართული იყო ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით და რომელიც საბოლოოდ კრახით დასრულდა. ამ შემთხვევაში ჩემი გუნდი ეცდება დაჩქარებული წესით გაიმართოს სხდომები, რომ ჩვენი მტკიცებულებები შემოწმდეს სასამართლოში. ისინი ნაფიც მსაჯულთა სასამართლომ უნდა განიხილოს. მინდა აღვნიშნო, რომ ჯერჯერობით ეს არის ბრალდება, რომელსაც დამტკიცება სჭირდება. მანამდე კი აუცილებელია დავიცვათ უდანაშაულობის პრეზუმცია. ბოლო ინფორმაციით, ტრამპი ვაშინგტონში დღეს უნდა გამოცხადდეს მოსამართლის წინაშე. მას უკვე წაყენებული აქვს ბრალი საიდუმლო დოკუმენტების უკანონო შენახვის გამო. მას ნიუ-იორკში ბიზნეს დოკუმენტაციის გაყალბებასა და საარჩევნო პერიოდში დუმილის სანაცვლოდ პორნო ვარსკვლავისთვის თანხის გადახდასაც ედავებიან.